Deputatis mandati rogorc gamdidrebis sashvaleba Anzor Bolkhvadzis Bidzashvilis kompaniam biudjetidan 5 milionamde lari miigo amis shesheb saertashvilo gamchvilloba sakartvelo tsers. Organizatsia agdzeleb sakartvelos parlamentshi ajaris majoritaris ojakhtan da natesavebtan dakavshirobuli kompaniebis sakhmtsipo shesqudobshi monatselobis monitorings. Jamshi Bolkhvadzestan dakavshirobul pireb sakhmtsipo tenderebidan 2011-2022 tslebshi 22 million larze meti aqvt miigebuli. Bolos shemtkhovaze dakurobis shemdeg organizatsia michnevs rom სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული ბიურო უნდა დაინტერესდეს. Სად იკვეთება კორუფციული რისკები და რა პასუხები აქვთ ადრესატებს? მარტა ქურასბედიანი მოგვიყვება უფრო მეტს ფორმულას პირდაპირ ეთერში. მარტა გისმენთ. საერთაშორისო გამჭვირვალობის ეს კვლევა არ არის პირველი, რომელიც სწორედ ანზორ ბოლქვაძის და მისი სანათესაო ეგრეთ წოდებული კლანის ბიზნეს ინტერესებს სწორედ მაღალმთიან აჭარაში იკვლევს. ამჯერად კომპანია როდაზე არის საუბარი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ შეისწავლა სწორედ აი ამ კომპანიის ბიზნეს ინტერესები და დაადგინა, რომ მაგალითად კომპანია ეკუთვნის ანზორ ბოლქვაძის ბიძაშვილს. ეს არის დავით ბოლქვაძე, რომელმაც 2013 წელს დაარსა კომპანია და მას შემდეგ პრაქტიკულად ყველა ტენდერს, უფრო კონკრეტულად კი 101 ტენდერიდან 99 ტენდერი აქვს მოგებული, მაშინ როდესაც მას ყავდა საკმაოდ გავლენიანი ასე ვთქვათ კომპანია კონკურენტად. შესაბამისად ამ მიმართულებით პირდაპირ ამბობენ საერთაშორისო გამჭვირვალობაში, რომ ეს ყველაფერი მოწმობს მხოლოდ ერთადერთ რამეს, რომ მაჟორიტარი დეპუტატი, რომელიც სწორედ მაღალმთიან აჭარას წარმოადგენს ქართული ოცნების მხრიდან, ეს არის ანზორ ბოლქვაძე, სწორედ მისი ინტერესებით და მისი გავლენებით იგებს მისი ნათესავის კომპანია სწორედ აი ამ ტენდერებს. პირდაპირ ამბობენ გავლენიან ორგანიზაციაში, რომ უნდა დაინტერესდნენ შესაბამისი უწყებები, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა უნდა გამოიკვლიოს სწორედ ეს სქემები და ის ხელშეკრულებები, რომლებსაც დებს კომპანია სწორედ მაშინ, როდესაც ტენდერის გზით უნდა მიიღოს მონაწილეობა სწორედ სხვადასხვა სახის საგზაო სამუშაოებში. ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი ამ ყველაფერში, მაგალითად ანზორ ბოლქვაძის შვილი მუშაობს ასევე სატრანსპორტო კომპანიაში, საგზაო კომპანიაში და სწორედ ეს საგზაო კომპანია არის სწორედ ერთ-ერთი ის, ვინც სწორედ ასე ვთქვათ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ამა თუ იმ ტენდერთან დაკავშირებით, რომელი კომპანია მოიგებს. Am companiastan, zirit adat hoșoculebe psaformeben, zebis departamente, da, hulos, hevochauris, da, anzorbukvadzi, samajoritaro, olkis, fa municipalitate, zebis departamente, ce mogă să ne bat misi și ulice, lebi, au cum șau za satendoro companii, caromat genele, da, ce am și hut milion de lari, mi roșe musauli sahit companii, am tot și sat semirat, cam ucut, cam ucut, a ce urma plovam, ga hot, e greț o debuli, atkati, san ucu, gore, bisecuebi, hulos municipalitetan, ga მოგვიყვება ხელშეკრულებებში 52-დან 31-მდე ისეთი შემთხვევა ხელშეკრულებებში, როდესაც კომპანიას იმაზე მაღალ თანხაზე გაუფორმეს ხელშეკრულება, ვიდრე მან სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობის დროს დაბალი ფასით დააფიქსირა. Ადგილობრივი ოპოზიცია პირდაპირ ამბობს, რომ სწორედ ეს არის ანზორ ბოლქვაძის გავლენის შედეგი. უხარისხოდ გაუკეთებელი გზები, ასევე კომპანიები, რომლებსაც არ აქვთ არანაირი გამოცდილება. ორი კვირის დაფუძნებული კომპანიები მაგალითად ხშირ შემთხვევაში იგებენ ტენდერებს და ეს არის დაკავშირებული სწორედ ეგრეთ წოდებულ ფეოდალთან, ასე უწოდებენ ანზორ ბოლქვაძეს ადგილობრივი ოპოზიციის წარმომადგენლები. ბუნებრივია, ჩვენ დავუკავშირდით თავად დეპუტატს, რომელიც არის კანონმდებელი მრავალ გზის, თუმცა მისი ამოღებული ხმა არც ერთი მოწვევის პარლამენტს კრიტიკული გამოსვლა ან შეფასება ან თუნდაც მაღალმთიანი აჭარის პრობლემები არ მოუსმენია საზოგადოებას. შესაბამისად ის მხოლოდ და მხოლოდ არის ქართული ოცნების შემომწირველი, წინა წლებში ნაციონალური მოძრაობის შემომწირველი, ანუ ყველა ასე ვთქვათ პოლიტიკურ ძალას, რომელიც არის ხელისუფლებაში ერგება. შესაბამისად ის, რომ ის მრავალ გზის დეპუტატია, სწორედ მისი აი ამ ყველაფრის დამსახურებაა. თავად ანზორ ბოლქვაძეს ვკითხეთ ჩვენ, აქვს თუ არა კავშირი დავით ბოლქვაძესთან და ზოგადად აი იმ სქემებთან დაკავშირებით, რომლებზეც მრავალგზის საუბრობს გავლენიანი ორგანიზაცია. დეპუტატი პირდაპირ ამბობს, რომ ბოლქვაძეები ბევრნი არიან აჭარაში, შესაბამისად მისი ბიძაშვილი დავით ბოლქვაძე არ არის და თუ ვინმე მისი მხოლოდ და მხოლოდ გვარით სარგებლობს, ეს მისი პრობლემა არ არის. Sfero ara cu datovebuli rom, ai cheli ar conde, ce-a copil de pus ar cura, unde sunt nebismieri temida. Esi kneba, hulo zarzmisk za curorti, beșumi curorti, goderzi, beto
ბეტონის სამხრუები, სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ხულოს მუნიციპალიტეტში ხორციელდება და გასულ წელს, მხოლოდ მისი კომპანია, თქვენგან ნათქვამი კომპანიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში მონაწილეობისას ჩავარდა ეს ტენდერი, ხულოს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტმა იზარალა 220 000 ლარი და თითქმის 20 სოფელმა ვერ მიიღო მზა ბეტონი, რომლითაც უნდა დაგებულიყო გზები სოფლებში. ბიუჯეტიდან 5 მილიონზე მეტი წაიღო მისი შვილის კომპანია, მირიბათ მისი შვილის კომპანია ŠPSRO და რომელსაც ის აჭარის საგზაო დეპარტამენტიდან მფარველობს და თითქმის ყველა საქმიანობას ავალებს ამ კომპანიას. ეს არის რა თქმა უნდა პირდაპირ კორუფციის მაჩვენებელი და მაჩვენებელი იმისა, რომ არ ანზორ ბოლქვაძე და მისი ოჯახი ყველა სფეროში ასე თქვა საცეცებს უშვებს და ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ მაგალმთიანი აჭარის დამსახურება, ეს არის იმ ფეოდალიზმის დამსახურება, რომელიც ქართულ მოსებამ დაამკვიდრა. არაფერი ურთიერთობა არ ამაყობს. რა მოიგონიებს პასუხებაში მიეცი, ეს კან დაკითხეთ, ეგეც დაკითხეთ. არის სამსახურები, რომელსაც ამოწმებს. არა კაცი, ახლა ჩემი არაფერი არ არის და არაფერი შეიძლება არ მაქვს. ეგ არის ყოველწლიურად აქტებული თემა, რომელსაც ვიღაცას რაღაცისთვის ჭირდება. ჭირდება მაგერ არის და წეროს და იკითხოს. Ახლა ბუნებრივი საინტერესო არა გადაწყვეტილებას მიიღებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო დაიწყებს თუ არა ფაქტებთან დაკავშირებით მოკვლევას ისმენდით. Თქვენ თავად ანზორ ბოლქვაძეს მოუწოდებს უწყებას, რომ დაინტერესდნენ აღნიშნული ფაქტით.